კაი, ეს არის ეხა პროპ ფირმების, futures პროპ ფირმების tier list-ი. ოღონდ ეს მარტო futures-ი არის. და მერე forex-ი ცალკე გადავიდეთ. Apex-ი. Apex-ი პირველი. ეს პირველი. Top Step-ის პირველი. Top Step-ი მეორე. Tick Tick Trader-ი არ ვიცი. არც მე ვიცი. მოდი ნოთიეთში გავიცოს. ან C B A ო. Bulenox-ი. C-ზე გავუშვათ რბილი. C-ზე გავუშვათ. Blue Sky-ც C-ზე. Alpha Futures-ი. Alpha Alpha Futures-ი A. მე მგონი B, იმიტომ რომ ძალიან ძვირი B არ არის აშკარად. ფასები ძვირი აქ და პლუს Top Step-ის ფასია ბაწო. Activation ხო, ეხა თავზე კლებაზე კი, მაგრამ ისე ძვირია შედარებით. მაგიტო ხო, ანუ Alpha Capital-ი, მე ბოლოს რაღაცები არ მომეწონა და მოდი Alpha Futures-ი B-ზე იყოს. Alpha Capital-ი რა შუაში Alpha Futures-თან? ნუ რაღაც შუაში არის, მაგრამ მაინც. One Up Trader-ი აზზე არ ვარ. არც მე ვიცი. აზზე არ ვარ, აქ გავუშვით. Take Profit Trader-ი A. My Find Futures-ი S. Trade Learn Get Fund უკვე ისეთ სახელი აქვს, აღარ მინდა. Traders Lunch-ი იცი ბაწო? არა, არ ვიცი. მე გამიგია და ნორმალური არის. Alpha Futures-ის უკან გავაყენებდი. Elite Trader-ი Alpha ესე, ჩემი აზრით. იმიტომ რომ Alpha Futures ამათ ჯობია. ეს არც მე არ ვიცი, აქ გავუშვათ ლელო და რაგბი, არ ვიცი. ეგ ვიცი, მაგრამ ძალიან დაბალი ფასები აქვთ რა. აი Bullenox-ის სტილია დაახლოებით, მაგრამ აი რამდენად სანდოა ეგ არ ვიცი. ეს რომელია? ეგ არ ვიცი. ბაცო, ეს ის ხო არ არის, გახსოვს ის ადრე ის რო ქონდა, რა ქვია? ზევსის პროფილმა თუ რაღაც, ეგ ხო არ არის? გახსოვს? ეგ ხო არ არის? არ ვიცი. კაი, ეს I2 T გავუშვათ. ბიჭო, მაგრამ სანდოობით ეგ არ ვიცი რამდენი სანდო არის I2 T. არა, არა, ცუდი არ იქნება. მოდი ეს B-ში იყოს, Alpha Futures A-ზე ავიყვან. სიმართლე გითხრა. არა, Take Profit-ის უკან. Futures არ არის B სიმენ. აი, ეს აქ. ესები და ისინი ძალიან კაი აქვთ რა. ეგ C2 T ის არ არის, რა ქვია, რო გადადიხარ რაღაც ლეველებს თუ რაღაც. აი აკაუნტს რო ხო. ხო, ეგ არის. აჰა. სო. რა, კაი ლისტი. კაი ლისტია. კაი ლისტი არის. კაი, მოდი ეხა ეხა წამო CF. კაი, ეს არის CFD პროპ ფირმების tier list-ი მაშინ ეხა. ოღონდ რაც futures-ი არის, რაც არ ვიცით რომ futures-ია და რა არის, ანუ მაინც ვაგდებ D-ში, რაც არ ვიცით რა იმენა. გინდ არ ვიცოდეთ და გინდ ვიცოდეთ, არ ვიცოდეთ futures-ია თუ რა არის. Bulenox future Bull ესენი Bulenox futures-ი აქ ვაგდებთ. ეს რომელია? ეგ არ ვიცი და გადავამოწმოთ რა და ისექენი. არ ვიცი. პირველად ვხედავ. Blue Guardian, ეს ცუდი არ არის. Futures-ი ხო? არა. როგორც იცი არა. CFD. CFD, CFD. არ ხო, CFD. რაღაცა ფეხბურთის გუნდის ისინი არიან ძმა სპონსორები ღადა. აუ, მოვიგე რაღაცა. ამანები. შემეშვი ძმა. ბიჭო რაღაცა ჩაწერე პროსტა ძმა, ან გან. უნდა ძმა რომ მოიგე და. gmail.com. აუ, ეხა ვიღაც ნომერი ჩავწერ აქ. Instant. ეგ რა არის? აუ, CFD არის და აი CFD არის და მე ეხა ამას მე ვიცი რაც გავუშვებ. სად არის ეს? მაგარი გუნდი. Equity Edge-ი. ბაცო, როგორი გამოცდილება გაქვს Equity Edge-ზე? არა, მე ცუდი. ეს არ ვიცით. Payout-ებს აკეთებენ მაინც. ბიჭო, ვიცი რომ payout-ებს აკეთებენ რა და რა გასაგებია რომ payout-ს აკეთებენ, მაგრამ ეგენი იმდენ payout-ს არ აკეთებენ, რომ Equity Edge-მა რაღაც პრობლემა შეუქმნან. ეგ ერთი, მერე მეორე. Equity Edge-ი მარტო მოსწავლეებს იმიტომ ურჩევ ხოლმე Equity Edge-ს, რომ იაფია და არაფერს არ კარგავენ და ანუ რაღაც ისეთ აკაუნტზე ითრეიდებენ, რადაც ფული აქვთ უბრალოდ გადახდილი და რაღაცა ემოცია ექნებათ, მაგიტო ვურჩევ რა. თორე თქვენ რო ეხა პროპ ფირმების tier list ვაკეთებთ. თქვენ თან შენ იყავი აქ ენიგმა, CFD პროპ ფირმები იცი შენ. ხო. ისა, თან ეხა Equity Edge-ზე, Equity Edge-ს რო დაეყრდნა და ენდო და მაგაზე კოშკები აიგო, სისულელეა რა. ზოგადად კოშკე ხო, ზოგადად კოშკების აგება ფირმებზე არ არის კაი, მაგრამ ანუ Equity Edge-ზე მით უმეტეს. ანუ მაღალი payout ფასის payout-ი არავის არ აქვს ჩვენ გაკეთებული. ეს Infinity იცი ენიგმა? აი Infinity ბიჭო გამიგია, მაგრამ მე არ მქონია. ყველაზე ისეთი რასაც გირჩევთ CFD თუ გინდა, რაზეც პრობლემა არ შეგექმნება არასდროს. და აი იმინა პერსპექტიულია და შენი პორტფოლიო ყოველ 10%-ზე რო გაიტან, გაიზრდება, არის 5 ერსივ რა. აი ხო რა ეს BFP იცი? არა, ეს ვაფშე არ ვიცი რა. აი არ ვიცი. ეს რომელია აი? FTM-იც, ენიგმა FTM-იც FTM ვიცი. FTM-იც კარგი არის. FTM იცი რატო არის კაი? ნუ სანდო ერთი და 200 000-იანი აქვს რა. ეგრევე. და ეგ ძალიან მაგარი. ალფა კაპიტალი ალფა კაპიტალ გრუპი A არის. ალფა კაპიტალი მთლად შესაქები არ არის. მთლად შესაქები. ცოტა საიჭვოა რა. ხო, მაგრამ მაინც კაია, მე მქონდა და ისე რა ქვია. ცუდი არ არის. სანდო არის. ექვითის და რაღაცებს ბევრად ჯობია. ბევრად ჯობია, ხო. ეს იცი? Blue რაღაცა ეს მახსენდება, მაგრამ არ მახსენდება. კი, ეს ვიცი, მაგრამ არ მქონია. კაი. პაწო იცი შენ? არა, მე არ ვიცი. კაი, მაშინ აქ გავუშვით ეს აზრი არ ვარ, არც ეს აზრი არ ვარ. ეს რომელია? ეს რა ქვია? არ ვიცი. აუ, ინთხელა ბურგერი მივეცი, ვი? ეს არ ვიცი, და არც მეგონი ეს იცოდეთ, არც ეს. ფინტოკეი. აი ეს ფინტოკეი ბ-ში გავუშვათ, იმიტომ რომ ჯერ კარგად არ ვიცით რა არის და როგორ არის. სანდოები არიან. ნუ კაი ფირმა ჯერჯერობით. ცუდი არ ჩანს რა, მაგრამ ბ-ში გავუშვით. ეს ფინტოკეი ჯობია. მე ანუ ვიცი და მაგიტო. ბიჭო, ეგ ძალიან მაგარია ძმა. ხო, ეს ძალიან მაგარია ვიცი. მოდი ეს გავუშვათ. ალფა კაპიტალის ქვემოთ. Fiverr ენიგმა შეაფასებს. იმინა პირველი და Fiverr-ი იმინა პირველი. შენ ძმა, ეგ არის ყველაზე ძველი ფირმა. ხო, ძალიან ძველია, ვიცი. ეს ალფა ფიუჩერსია? არის ეგ. კი, მაშინ ალფა კაპიტალის ქვემოთ დავაყენოთ. QT quantum რაღაცა არის ეს თუ რა QT იცი? ენიგმა. არა, ეს პირველად მესმის. კაი, ეს ოდესით იცი, ესეც აქ, ესეც აქ, ესეც აქ, ესეც ეს ფიუჩერსია, ეს Funding Pips-ი, ენიგმა. ბიჭო, Funding Pips ადრე რაღაც პრობლემები შეექმნა, მაგრამ ეხლა დაალაგეს რა, ეხლა დაალაგეს და ანუ ნორმალურები არიან. ხო და A-ზე ბოლოში. Secrets Funded-ი S-ი, იმიტომ რომ იმენა პიზდეცია. კი, ანუ დაჟე ესენი იყვნენ პირველები, ვინც შემოიტანეს ისა no ანუ no limited days, ანუ დღის შეზღუდული დღეებში არ იყავი რა. იყიდი და გეგდოს თუ გინდა funded-ი, გექნებ ესენი იყვნენ პირველები და მაგით გაიქაჩნენ. კი ბატონო. ეს ის არის for traders-ები, ეგენი არ არიან ცუდები. For traders-ია ეგ. არ ვიცი. ეგ არ ვიცი მეც არა. არასდროს გამიგია. უფრო B. B? გაიღოს B. ეს ეგ ვიცი. ეს მეივენია ეს თუ რომელია? არა, მეივენია ეს NG აა ეს სანდო არის, ეს ძალიან სანდო არის. ანუ ეს არის იქა მე მგონი ემირატებიდან არის ეს და მაგიტო ძალიან სანდო არის. კი, კაი. ეს სანდო არის. მაშინ For trader-იც მე მგონი ემირატების. FTM-ო ესი. ესი ძველი ჩეხური სანდო ფირმა არის. FTM-ო პიზდეცია. აი ეს პროსტა სპრედი აქვს. ხო, სპრედი ცუდი აქვს. Funded Next-ი. ეგ ვიცი და A-ზე გავ. A-ზე გავუშვით. A-ზე პირველი. არა. ალფა კაპიტალს ჯობია მე. კაი. ეს არ ვიცი. ალფა კაპიტალს მე არ მირჩევნია სიმართლე რო გითხრა. იმიტომ რომ ადრე მაგათ ორივეს ერთნაირი პრობლემები შეექმნა. ხო. გაიღოს აქ. მაგრამ კარგი არის რა. ეს Apex Futures-ია, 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 Futures არ ვაფასებ. Spice Prop-ი. ბიჭო, ეგ უკრაინელებით აპიარებენ, მაგრამ ყლეობა. ხო, მეც ეგრე მგონია. აი აქ. ეს futures-ია ეს, ხო? ეს არ გვინდა. ეს The Funded Trader-ია? ბიჭო, არ ვიცი, ეს არ მახსოვს. ეს თუ ის არის The Funded Trader-ი, იყოს C-ზე. თუ The Funded Trader-ია, იმიტომ რომ არა, ეგ არის Funded Trading Plus-ი. FTP. აა, ხო, მაშინ ეს ნორმალურია, ცუდი არ არის. მოდი B პლუსი, ცუდი რომ არა, და შე აქ იყოს ბოლო, A-ზე ბოლო. Lark Funding-ი, ესეც სანდო არის, ვიცი? ცუდი არ არის. ეგ არ ვიცი. მე ვიცი. აი აქ იყოს. აი ხმალი როა, აუ ეს რა გაიჩითა ბრატ ეგ აღარ არსებობს. ეს აღარ ახსენოთ. ეს არის ვინც აი პირველი სკამერი რო ფირმა იყო ეს, მე მგონი. პირველი კაროჩე ეგ მაგად დაინწრა და გამოკლევდი აუ დამეძრა მეთქისო. იხურება ყველა. არ დააკოპირებდი ყიდვას პირველი funded-ის და კიდე კაი დაიხურებ რა. ეხა The Funded Trader-ი, ესეც სკამერები არიან. ეხა კი არიან რა, მოვიდნენ რომ გავყოჩაღდითო და რაღაცა, მაგრამ ანუ. ნუ აყირავ ეს ხალხი თავიდან თავის დროზე. კი მახსოვს მაგ. დალს აი ხა მანდ ქვემოთ რაცა დალს შე ყველაფერი გოათფადედი დასვი A-ზე და ერვა დასვი. მეივენი ვიცი რომ ცუდი არ არის. Equity ეჯივითა, equity ჯობია და B ბოლოში იყოს. ეს future-ია, ესეც future-ია, Nova Funding იცი? არა, არა. არა? ერო არ არის futures რა. არ ვიცი. CFD-ია და S მიეც. S? ამერიკულია. S? კი, ეგეც სერიოზული. პიზდეც. აი Nova Funding-ი? აუ ეგ ისყლეობაა ძმა, მან იმეებზე ვყიდიდი კაცო. მე MetaTrader 4-ზე ბოტებით აკაუნტებს ყიდიდი ძმა, გააჯმევია. კორტანა? ეს არ ვიცი. კაი, ეს არ ვიცი. Take Profit Trader-ი futures-ია, ეს არ ვიცით, ეს არის Top Step-ი future-ია, ეს არ მახსოვს. ეს ვაფშე არ ვიცი. ასე ქვია, ალფა კაპიტალის futures-ი ჩამოწიე, იმიტომ რომ A-ში გაქვს და ჩამოაგდე იმას. აა, აქ რა უნდა, აჰა. აქა, აქა, აქა. ყველა წაშალე და ბოლოს წინ არის Goat Funded-ი და დასვი Funding Pips-თან და მაგათთან. აქა, კაი, აჰა, Goat Funding გამიგია მეს. ესენი არ ვიცით. всё? კაროჩე, ესენია S-ი. ესენია A. A და S-ი კაებია რა. კი. პროსტა S-ი არის ამაზე ბევრად სანდო, იმიტომ რომ ამათ არაფერი არ შეშლიათ. ესენიც სანდოები არიან, პროსტა რაღაცა წარსული აქვთ ალბათ. ამათ არა აქვთ ცუდი წარსული. S Funded Engineer კაი იყო ფირმა, ძალიან პროსტა ოდნავ ძვირი არის ეგ, მეტი არაფერი. ოდნავ ძვირია, მეტი არა. ხო, ალფა კაპიტალიც ცუდი არაა, ესეც ცუდი არაა, აი ესენი ყველა კაია რა. პროსტა ალფა კაპიტალს ცოტა იცოდეთ, რომ გატანის რაღაცა უცნაური ისინი აქვს. ხო, აი მაგიტო ბოლოს არ მომეწონა. მაგათზე ფანდედი კიდე მაქვს. ფინტ ოკეი, ესე მეივენი და ესენი ცუდებია რა. აი ამათ არ ვითრეიდებდი. ამა ფორ ტრეიდერსი ნორმალურია და შეიძლება ფინტოკეის ჯობია დაჟე. ბიჭო, ის არ არის ცუდი ბრატ. რა? კოშკი რო არის დამავიწყდა მაგის სახელი. ეს? Bull Guardian-ი? ხო, რავი. ავი საიდზე რო შევედი ძმა ფასდაკლები მომაყარა ცხვირზე. არა, ხო, მაგრამ ბიჭო, კაროჩე მაქედან ბრატ, მე პეიაუთები ნანახი მაქვს 20 და 30 000-ები. ო, მაშინ აქ იყოს პირველს, ბ პირველი იყოს. თუ 20 და 30 000-ები გაქვს ნანახი, მაშინ პიზდეც. ფინტოკეის ის FT ჯობია ბი რო იცოდი. For traders. დიდი ხანია ეგ ფირმა არ ვიცი მე ეგ ფირმა. კაი. So ეს არის CFD პროფ ფირმის ტიერ ლისტი. კარგია.